ყურსასმენი, რომელიც თავისი მონაცემებით ნამდვილად გაგაკვირვებთ, ჰოკოს, ძალიან საინტერესო W29 მოდელი, რომელსაც დღეს თქვენთან ერთად განვიხილავ. მეგობრებო, მე გიორგი ვარ და ვიწყებ ტექნიკის ვიდეო განხილვას. ნახოთ მისი შესაძლებლობები. კუთზე რა მონაცემებიც გვიწერია, ზოგადად ინსტრუქციაში რაც ვიწერია, რა შესაძლებლობებიც აქვს თავისი მითითებული მონაცემების მიხედვით. ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი შემოთავაზებული ვერსია, თუმცა თქვენთან ერთად დღეს მე გავყვთავ, ნახავ პირველ რიგში კომპლექტაციას, შემდეგ მოვისმენთ ხმას და ნახავთ რეალურია თუ არა ეს ყველაფერი, რასაც ბრენდი გვეუბნება. პირველი შეხედვით, ყუთი არც თუ ისე მაღალი ხარისხის, მაგრამ თავიდანვე შეთანხმდეთ, რომ ბიუჯეტური ვერსიასთან გვაქვს ჩვენ შეხება. აქედან გამომდინარე, გვიტყვი, რომ არ უნდა მომთხოვოთ რაღაც მაქსიმალური და ძალიან დიდი შესაძლებლობები, თუმცა მონაცემების მიხედვით ჩემი გადმოსახედიდან იშვიათობაა თუ ასეთ მონაცემებს ჩაამონტაჟებენ ხოლმე ასეთ მოწყობილობებში. და ნახოთ, როგორც ხედავ, ეს არის პლასმასის კორპუსისგან გაკეთებული ყურსასმენი, რომელიც არის Bluetooth ვერსია და ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ აუქსით და შევერთოთ smartphone-ზე სადენის მეშვეობით. პლასმასის ღერძი აქვე, ზედა მხარეს ერთი ბალიში, რომელიც თავისთვის არის და საკმაოდ ისეთი შესახედავი ნორმალური ყურსასმენი ჩანს. რა შეიძლება ყურზე ხმის დახშობა საკმაოდ კარგია. მეგობრებო, თუ გახსოვთ ჩვენ განვიხილეთ HyperX-ის ყურსასმენები, სადაც ვამბობ, რომ ხმის დახშობა დაახლოებით 30-40% აქვს ამ ყურსასმენებს და ამ შემთხვევაში საკმაოდ კარგი ხმის დახშობა. ერთადერთი რაც შეუნიშნე ეს არის, რომ ყურზე მაინც და მაინც კომფორტულად ვერ ზის. იქიდან გამომდინარე, რომ აი ეს ადგილი ამოჭრილი რაც არის ყურის, არც თუ ისე დიდია და არ ვიცი, ცოტას ალბათ მატკეს დიდი ხნის გამოყენების შედეგად. ნუ ეს უკვე რა თქმა უნდა ინდივიდუალურია, ყველა სხვადასხვა ყური ზომაა, მარტივად რო ვთქვა და ადამიანურად, შესაბამისად ყველა ადამიანის თავზე სხვადასხვანაირი კომფორტი იქნება ამ ყურსასმენს. ამიტომ გირჩევთ, რომ უბრალოდ ნახოთ ყოველთვის წინასწარ, სანამ შეიძლება ყურსასმენს მოიგოთ მაქსიმალურად და შემდეგ გადაწყვიტოთ შეძენა. რა შეიძლება დანარჩენ აქსესუარებს? აქვს ასეთი აუქსის სადენი, რომლის სიგრძე არის 1 მეტრი, ეს არის სტანდარტული სიგრძე. აქაც ერთადერთი მინუსი რაც შევნიშნე სადენში ის არის, რომ მიკროფონი სამწუხაროდ არ გვაქვს. გვაქვს პირდაპირ ჩამონტაჟებული მიკროფონი ყურსასმენში, რომელიც გახლავთ ორი მიკროფონი და ნუ შესანიშნავად ალბათ კარგი ხმა იქნება. ხოლო მეორე აქსესუარი არის USB, რომელიც არის micro USB და ამ მოწყობილობით ამ სადენით იტემა ჩვენი ყურსასმენი. სხვა ყუთი არაფერი არ არის და ეს აღარ დაგჭირდება. და რაც შეეხება ახლა ყურსასმენის ღილაკების განლაგებას, მარჯვენა მხარეს საერთოდ არაფერი არ გვაქვს, ღილაკი საერთოდ ცალიელია, ხოლო მარცხენა მხარეს არის აბსოლუტურად ყველაფერი გაკეთებული. არ ვიცი, რომ გადაინაწილებინათ კარგი იქნებოდა ჩემი აზრით, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი ღილაკი და შესაერთებელია და მარცხენა მხარეს არაფერი. Ну, არ ვიცი, ეს უკვე ინდივიდუალურად გადაწყვეტეთ. ჩემთვის მაგალითად მაგაზიანის კომფორტული არ იქნებოდა. დიდი ღილაკი, სადაც მითითებული გვაქვს, რომ ჩართვა გამორთვის ღილაკია და ასევე, როდესაც გვირაკავენ, შეგვიძლია აი ამ ღილაკის მეშვეობით ავიღოთ და ვისაუბროთ. როგორც გითხარით, გვაქვს ორი მიკროფონი ჩამონტაჟებული, აუქსის შესაერთებელი, ასევე micro USB სადანაც იტელება მოწყობილობა. ერთი კარგი ფუნქცია გვაქვს დამატებით, ის რომ შეგვიძლია micro USB ბარათის შეერთება და პირდაპირ მასზე ჩაწერილი მუსიკების გაშვება. გვაქვს ასევე სამი ღილაკი მოთავსებული, სადაც მითითებული არის გადახვევა, უფრო სწორად გადართვა გადმორთვის ფუნქცია, ასევე დასტოპება და გაგრძელების ფუნქცია. პრინციპში სულ ეს არის, რაც ღილაკებთან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა. ახლა შეგვიძლია უკვე დავაკავშიროთ smartphone-ს ან შევერთოთ პირდაპირ აუქსის სადენით და მოусმინოთ მუსიკას. ესე შეგვიძლია ორივე რომ შევაერთოთ, რადგანაც ძალიან მაინტერესებს განსხვავება იქნება თუ არა Bluetooth-სა და აუქს შორის, ამიტომ შევაერთოთ. 2 საათი ჭირდება დატენვას ჩვენი მოწყობილობის, ხოლო მუშაობის რეჟიმი ნუ Bluetooth ვერსიას აქვს 5 საათამდე. ეს არის მუსიკის მოსმენის რეჟიმში, ხოლო აუგზე ნუ თავისთავად შეგვიძლია პირდაპირ გამოვიყენოთ, აქ დატენვას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს. შევაერთოთ აუქსით, გავუშვათ ნებისმიერი მუსიკა და ვნახოთ როგორი ხმა აქვს. მე ძალიან მიყვარს გრამატიკის მუსიკები, ეხა რეკლამას კი გავუკეთეთ ხო, მე მგონი, მაგრამ არ ვიცი, გასატესტად ძალიან კარგია გრამატიკის უსმენ ხოლმე, იმიტომ რომ ჟღერადობა კარგია, სხვადასხვა ინსტრუმენტების ხმა ძალიან კარგად ისმის და ჩემი აზრით ყურსასმენის გატესტვის დროს ეს მუსიკები საკმაოდ ისეთი კომფორტული მოსასმენია და კარგია, რაც თავარია. გამარჯობა გიორგი, 1-2, 1-2. ხმა საერთოდ არ მისმის, ჩემი ხმა საერთოდ არ მისმის, რაც ძალიან კარგია, ხმის დახშობა კარგია და გარეთა ხმები არ გვესმის. რაც შეეხება მუსიკის ხმას, ერთი მოსმენით საკმაოდ ნორმალური ხმა აქვს, ვერ ვიტყვი რომ რაღაც სასწაული ხმებია და ძალიან კარგად ისმის ჟღერადობა, თუმცა მაღალი ხმა აქვს ნამდვილად, ჟღერადობა ნორმალური კარგია. გავითვალისწინოთ აუცილებლად მისი ღირებულება. ეს არის ბიუჯეტური ყურსასმენი, Bluetooth ყურსასმენი არ დაგვაუწყდეს, რომელსაც აქვს ბევრი ფუნქციები, micro SD-ს მხარდაჭერა, ასევე Bluetooth-ი და
დამატებით აქსესუარი აუქსის შესაერთებელი, რომელიც ძალიან ბევრი ბრენდის მაღალი დონის ყურსასმენს არ აქვს. აქედან გამომდინარე, თავისი ღირებულების მიხედვით, ნამდვილად კარგი შემოთავაზებაა. ახლა კიდევ ერთხელ მინდა მოусმინო კარგად სხვა განსხვავებულ 8 დემუსიკას, რომელიც კიდევ უფრო მეტ, ასე ვთქვათ, შესაძლებლობას მოგცემს, რომ შევაფასოთ ეს ყურსასმენები. მართლა ძალიან კარგია, 8 დემუსიკა ჩავრთე ახლა მე და რაც შევნიშნე ის არის, რომ მარჯვენა და მარცხენა ყურში, როდესაც მუსიკა გადადის, საკმაოდ კარგი ჟღერადობა აქვს. რამდენად მნიშვნელოვანია, ნახეთ მეგობრებო, ხარისხიანი მუსიკის გაშვება. პირველად რასაც მოусმინე მუსიკას, ის შედარებით დაბალ ხარისხში არის, ასე ვთქვათ, შემოთავაზებული, ხოლო ეს 8 დემუსიკა რაც ჩავრთე, ძალიან კარგი ხმა არის. ბასმა დაარტყა ყურში, რომელიც აი ძალიან კარგი იყო მართლა. მე გაკვირვებული ვარ ასეთი ღირებულების ყურსასმენი ჰოკოს, არ ვიცი როგორ რამდენი უჯდება, რომ ასეთ დაბალფაში ყიდის. დავაკავშირეთ ბუთუნზე, აქაც ნახოთ გვაქვს თუ არა სხვაობა აუქსთან მიმართებაში. ძალიან მაინტერესებს. გვაქვს ასევე ხმოვანი ასისტენტი, რომელიც გვეუბნება ჩაირთო ყურსასმენი და შესაძლებელი უკვე დაკავშირება. დავაკავშირეთ ავტომატურად, რადგანაც მე მანამდეც ჰქონდა დაკავშირებული და გაუშვათ მუსიკა იგივე. წონას გეტყვით აუცილებლად, 119 გრამი არის მისი წონა. როგორც გითხარით, 2 საათამდე ჭირდება მაქსიმუმ დატენვას და 5 საათს გამომ შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც მუსიკის მოსმენის დროს, ასევე შეგვიძლია ვისაუბროთ ამ ყურსასმენიდან. ვახსენეთ თავში, რომ გვაქვს მიკროფონები, გვაქვს საუბრის რეჟიმი და ეს ძალიან კარგი შემოთავაზება, ასევე მიკრო SD-ის მხარდაჭერა, სადაც შეგვიძლია მუსიკები ჩავწეროთ და ასე რა თქმა უნდა, კიდან დაუკრათ და მოусმინოთ smartphone-ის გარეშე. გვაქვს გადახვევის, გადართვის ფუნქცია, დასტოვების და გაგრძელების, რომელიც საერთო ჯამში ფიქრობ, რომ ყურსასმენის თანამგზავრი აუცილებლად უნდა იყოს ეს ღილაკები, იმიტომ რომ მარტივი აქედან მართვა ყურსასმენის. თუ და გაინტერესებთ ეს ყურსასმენები, ვიდეოს ქვევით აღწერაში იქნება მული, სადაც შეგიძლიათ გადახვიდეთ. მოხვდებით ზუმერის ვებგვერდზე, სადაც იხილავთ ამ მოდელის სხვადასხვა ფერის არჩევანს და რომელიც მოგეწონებათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ის კონკრეტული მოდელი შეიძინოთ. გვაქვს კიდევ ერთი დამატებით ბონუსი, ეს გახლავთ ის, რომ აი ეს ბალიშები შეგვიძლია მოვაძროთ, თუ დაისრება მუსიკა გავავრცელე. გავასუფთაოთ, გავწმინდოთ, თუ დაისრება და შემდეგ გავუკეთოთ ისევ. ან საერთოდ თუ დაგვიზიანდება, შეგვიძლია გამოვიწეროთ ასეთი ბალიშები დამატებით. შესაძლებელი ალბათ სხვადასხვა ფერის გამოწერას, ეს უკვე კონკრეტული ბრენდის საიტზე, ვებგვერდზე უნდა ვიხილოთ, ან ჩინურ ვებგვერდებზე. ეს არ გაგვიჭირდება, რა თქმა უნდა, დღესდღეობით ძალიან მარტივია გამოწერა და ნებისმიერი აქსესუარის ჩამოტანა. აქედან გამომდინარე, საერთო შეფასება გავუკეთოთ ახლა ამ ყურსასმენებს. საერთო შეფასება რომ გავუკეთოთ, ნამდვილად კარგი შემოთავაზებაა თავის ბიუჯეტური ფასთან გამომდინარე. ვერ ვიტყვით, რომ ძალიან მაღალი დონის ხმა აქვს, თუმცა საშუალო დონის კარგი ხმა აქვს, ბასები ნორმალურია. ხმის სისუფთავეს ვისურვებდი, რომ უფრო კარგი ყოფილიყოს, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ბიუჯეტური ვარიანტია და საერთო შეფასებით მე 10-დან 8 ქულას დაუწერდი ბრენდიდან, ბიუჯეტიდან და ზოგადად ყურსასმენის ხარისხიდან გამომდინარე. რას ფიქრობთ ამ ყურსასმენთან დაკავშირებით? შედარებით ახალი ვერსიებია და აუცილებლად დარწმუნებულად დაგაინტერესებთ, ამიტომ ველოდებით თქვენ კომენტარებს აუცილებლად. მე კი დაგემშვიდობებით მომდევნო და წარმატებებს გისურვებ და შევხვდებით ძალიან მალე. დროებით.